დაახლოებით რამდენია საშუალო ანაზღაურება? საშუალო ანაზღაურება შემიძლია ვთქვა, რომ განსხვავდება მაინც სეზონურობითაც და ხო, მაღალ სეზონზე ადგილმდებარეობითაც განსხვავდება, რო იცოდე. მაგრამ საშუალოდ გაზრდილი არის, იწყება დაახლოებით საშუალოდ 1000 ლარიდან ზემოთ. უკვე აი თქვა რო იყო ძალიან დაბალი და არასდროს არ გამოირჩეოდა და მეცაც გეტყვი, რაც არ უნდა მოხდეს, აი ეს ინდუსტრია არ იქნება საშუალოზე მაღალი ანაზღაურების, ეს ყველგან ასე არის, მაგალითად ძალიან მდიდრულ ქვეყნებშიც რო წახვიდე ხოლმე, როგორც წესი, ხშირია ხოლმე უფრო პროცენტული მაჩვენებელი, ვთქვათ, როგორც ცხოველი თანამშრომლების, მიგრანტების, უფრო მაღალია ხოლმე, ზუსტად იმიტომ, რომ საშუალო ხელფასი უფრო დაბალია ხოლმე. თუმცა საგრძნობლად არის გაზრდილი, მაგალითად გუდაურში ან ისეთ ადგილებში, სადაც უფრო რთულია ხოლმე თანამშრომლების მოძიება, იქ საშუალო ხელფასი უფრო მაღალია ხოლმე, კი ბატონო. და ქალაქებში, სადაც შედარებით ნაკლები კონკურენციაა და ასე შემდეგ, იქ რა თქმა უნდა დაბალია.